მშობლებს ურჩევდი, რომ მიცენ თავიანთ შვილებს საშუალება, რომ თვითონ მიიღონ გადაწყვეტილება, თუ რა სპეციალობა აინტერესებს, რა პროფესიის უნდა გახდნენ. თვითონ მეწმუნეთ უკეთესად გრძნობენ სიტუაციას, თვითონ ცდიან ბევრ ადგილას და დარწმუნდებიან, რომ ეს შეიძლება არ იყოს მასთვის და ის სხვა უფრო აინტერესებდეთ. Ну, ესე გადაუწყვეტავთ რა უნდა გახდეს რა სპეციალობის და შემდეგ ნუ შექმნით ისეთ მდგომარეობას, რომ ასაკში მიხვდნენ, რომ არ იყო ის მათი სპეციალობა და უბედური იყვნენ მაგით და ვერც ვერაფერს ვერ მიაღწიეს. ახლა წარმოიდგინეთ, მუსიკა ვისაც არ უყვარს, ხო? მაგალითად, აქვს მენა, მაგრამ არ გიждდება. და მშობლები ესე ძალიან დაყავდა, ასწავლიანა მუსიკას. კი, ძალიან კარგია მუსიკა, ნამდვილად ამვითარებს ადამიანს და ფიქრობ, ბევრ რაღაცაში ეხმარება, მაგრამ წარმოიდგინეთ, ძალიან გინდათ, რომ მუსიკის ძალიან მაგარი სპეციალისტი იყოს, ხო? მაგალითად, ან მომღერალი, ან არ ვიცი მე, ან უკრავდეს ვიოლინოზე, ან ჩელოზე, ან რაღაც სპეციალობის გინდათ, რომ გახდეს, ხო? და ასწავლით ამას და ატარებთ და ხვდებით, რომ ესე გულით არ უნდა. შემდეგ გახდება, საბოლოოდ ვერ გახდება ის ძალიან მაღალი დონის ამ თავის სპეციალობაში და გახდება მასწავლებელი საბოლოოდ. იმიტომ რომ იმას არ უყვარდა ის რაც სა თქვენ ასე გინდოდათ მისთვის და ნუ შეუქმნით ისეთ მდგომარეობას, რომ აი თქვენ რაც გინდათ მოარგოთ და დირექტორებად უნდა აწყებინებთ თავიდანვე აღსდას ბავშვის, რომ ეს მიეცით საშუალებას, რომ საშუალება რომ მოსინჯონ თავიდანვე, ცადონ ესაც ისაც რა მოსწონთ, ეძებონ. ძებნის პროცესი არის, ფიქრობ, რომ ადამიანი 30 წლამდე თითქმის ძებნის პროცესი არის. რაღაცები მოსინჯოს, რა მოწონს, რა სპეციალობა სიამოვნებას ანიჭებს და იპოვიან იმას, რა ძალიან მაგრად ახალებს. ზოგი უნივერსიტეტს თავიდანვე დაუწესებენ ამდენიდან აქამდე უნივერსიტეტი აქედან. ძალიან, აი გარივი მაგალითად რამოდენიმეა ამერიკაში უმაგრესი დონის მარკეტოლოგი და ძალიან მაგარი სპეციალისტი და რამდენი ბიზნესმენია და აი რამდენი ვისაც საერთოდ სკოლაშიც არ აქვს წესიოდ ნასწავლი და უნივერსიტეტში საერთოდ კოლეჯები ძლივს დაამთავრეს და არც აინტერესებდათ. აი ლორდ ალან შუგერს ვაშლს ყიდი და სკოლის ასაკიდან და ეხლა არის ტოტენჰემის კლუბის წილსთვოს და ხო ხდება, შეიძლება თქვა ეგ უცხოეთში ხდება, აქა ყველგან ხდება, თუ ძალიან გინდა და ნამდვილად, აი მიეცით ადამიანს საშუალება, ბავშვო თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება, ეს სადოს, ის სადოს, ნუ ესე, ნუ დაუწესებთ, რომ ესეთი უნდა იყოს აქედან აქა. შეიძლება საერთოდ არ მოწონს ისაც თქვენზე და თქვენი ხათრით გააკეთო და ის ხათრით გაკეთებული შემდეგ მობეზდება და შუა რო იქნება 40 წლის, 35 წლის, ან 45 წლის მიხვდება, რომ ის არ არის მისი და ხდენ უნდა დაიწყოს ის და იპოვოს საბოლოოდ რაც თვითონ მოწონს და ეს უკვე დროსთან არის ძალიან დაკავშირებული. რამდენი, ახლა მაგალითად Facebook-იდან დაწყებული რამდენი ეს არის, რა ქვია, კომპანიის CEO რო ჩამოთვალო, არ ვიცი, ბილ გეიციდან დაწყებული რამდენია, რომლებსაც ისეც უნივერსიტეტში არ აქვს ნასწავლი. ეგ არნიშნავს, თუ უნივერსიტეტი და ამდენად იცვლება, დინამიურია, სწრაფად შეიძლება რაღაც სპეციალობები საერთოდ აქტუალურიც კი არ იყოს მომავალ რამოდენიმე წელში და სუ სხვა სპეციალობები იყოს, ხო? მაგალითად, ადრე იყო ძალიან ბევრი ბუღალტერი იყო საჭირო, ეხლა სულ რამოდენიმე ორი ბუღალტერია საჭირო. შეიძლება ტექნოლოგიებმა კიდევ უფრო შეამცირდეს და შეიძლება ექიმებზეც კი შეამცირდეს რაღაც დონეზე. ეს ტექნოლოგიურად ისე ვითარდება, ეს დიაგნოზები ტექნოლოგიურად უფრო ამან ახელონურმა ინტელექტმა რაღაცა, ხო, ტექნოლოგიურმა ეს მიღწევებმა უკეთესი შედეგ, ხო ხდებით? ამიტომ ნიეცი საშუალება მოძებნონ და ნუ გეგონება თქვენი თავიც, ნუ გონიათ ისეთი ყველაფრის სოვნე, რომ ზუსტად ცი თქვენ რა გინდათ. ჯერ იცით როგორი ფიქრით, აი თქვენ რასაც მიაღწიეთ, რამდენად მიღწევადი იყო ეს ყველაფერი და რაც მაგრად გაქვთ მიღწეული და შემდეგ სხვას მიეცით რჩევები. იმიტომ რომ შეიძლება თქვენ თვითონ ვერ ხართ იმ დონეზე, თქვენ სპეციალობაში და სხვას რო აძლევთ და აი ესე ხო ხდებით? ის რაც თქვენ ნახეთ, რომ თქვენ გეუბნეოდნენ, რომ იგივე შეუბნევით. Ну, вроде თქვენ იმაზე ვფიქრობ, შვილებზე, რომ იქნება ბევრ რაღაცაში თვითონ აღმოაჩინონ ის, რაც თვითონ მიხვდებიან, უფრო ბევრად მაგარი გახდნენ იმაში. თუნდაც უკრძალავენ ან ბავშვებს, რომ აქამდე არ შეიძლება მუშაობას ირცხველია ვის გავგე და მე მთელი ცხოვრება 35-40 წლამდე ეს დედიკოს შემყურები ბავშვებს რჩებიან, ხო? მიეცით საშუალებას, რომ თუნდაც სკოლა უნივერსიტეტს თუ დაიწყებს მაინდა-მაინც ან სკოლას დაამთავრებს რაღაც დონეზე მიიღოს გამოცდილება იმუშაოს ნებისმიერ დონეზე.
რომ იღებს ნებისმიერ პოზიციაზე, ხო, ხვდება რამდენად აფასებს და შრომასაც ჩვევა. ეს ნამდვილად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ეს დაამთავროს ბაკალავრიატი, დაამთავროს მაგისტრატურა, მე უცებ უნდა თხომე ის დოქტორანტურა ეს და საერთოდ განამოცდილება არ აქვს და შრომას არ არიან მიჩეული და ეს უსწავლაზე, ზოგიერთი მთელი ცხოვრება უსწავლაზეა ორიენტი. შენო მასწავლებლები რჩებიან და ის მასწავლებელიც რა ვიცი მე, ან არის მემეც მოწოდება იყო ან არა ის მასწავლებლობა, ხო? აი ბევრ რაღაცას რო ცდის განსაკუთრებით აი 18-19 წლიდან 20 წლამდე რაც შეიძლება მეტი რამეც ადოს, რომ დარწმუნდება თვითონ აი რა მოწონს და მიხვდება რომ ის ცადა და არ მოწონს. ის ცადა არ მოწონს, აი იქ მაგრად გამოუვიდა, ხო? ან მოეწონა ცადაცა და აი გამოზდის და მიაწოს და ძალიან მაგარი სპეციალი. იმიტომა ჩვენ ქვეყანაში სპეციალობისტების ნაკლებობა რაღაცა პოპულარულია. ექიმობა ყველა ექიმებს თავის შვილებს ტენიან როგორმე რომ შევიდნენ ამ ექიმო ან თუნდაც ეკონომისტობა. რაღაც პერიოდში ეკონომისტობა პოპულარული, რაღაც მომენტში ადამიანის მოწოდება თუ არ არის ეს ექიმო ვერ გამოვა ის ძალიან კარგი ექიმი, ხო? ან ეკონომისტობა ან რაღაცა მიეცი საშუალებას, შეიძლება რაღაცა გააკეთოს და ბევრად მაგარი გახდეს. ეს ახლა ტექნოლოგიური განვითარება და ეს იმდენად მეტი საშუალება შეიძლება სულ სხვა სპეციალობები გაჩნდეს, რაც ახლა ჩვენ თვლით შეიძლება რომ რაღაცა სპეციალობაზე არ არსებობს. აი მაგალითად Facebook-ის მარკეტინგი ან მენეჯმენტი ან რაღაც მართვა, ხო, Facebook-ის შეერთოთ არის, მაგრამ ახლა ხვდებით ძალიან მაგარი ეს არის, ძალიან მაგარი აქტუალური ამერიკაში ძალიან მაგარი სპეციალობა თითქმა YouTube-ი ზოგი შეიძლება YouTube-ზე რაღაც თვითონ იმას ახორციელებდეს, ხო, მართვას ან რა ვიცი რა ხო ხვდებით თვითონ უნდა აღმოაჩინოს რა მოწონს და შეიძლება ის ინდუსტრიებიც არ არის ამ წუთში რა თქვენი ბავშვი რო გახდება რამოდენიმე წელში უკვე ისეთ ასაკში უნდა ნახოს ნახოთ სადოს თვითონ აღმოაჩინოს და შექმნას ის ინდუსტრიები. ანუ თუ მივცენ ბევრ შესაძლებლობას ბევრად ბედნიერიც იქნება და დამერწონეთ ბევრად წარმატებულიც იქნება. აი ჩვენთან რამდენიჯერ ყოფილა გასაუბრებაზე იჩემენ მაგათ რაღაც სულ არიან მასწავლებლები ან რაღაც ესეთ სპეციალობებზე და ხვდებიან რომ ეს არის მათ სპეციალობა და ეხლა უნდათ აი ნებისმიერ ისეთ პოზიციას ეძებენ რომ მიხვდნენ რომ ვერ შეძლეს ამ სპეციალობებით. იმიტომ თათი მოწოდება არ იყო, არ უყვარდათ რაღაცა ძალიან თუ არ გიყვარდა მოგწონთ იმ სპეციალობაში ძალიან მაგარი რთულია რომ გახდე. იმიტომ თქვენ თუ იმის გამო მუშაობთ ხოლმე ფული მიიღოთ და სამსახურში არ მოგწონთ ყოფილი სტრესში ხართ იმ პერიოდში მაშინ იმაში ძალიან მაგარი ვერ გე თქვენ სიამონებასაც უნდა მიიღებთ ან უნდა შეიყვაროთ ის რაღაცა. ხდებით, ანუ მშობლებს ურჩევ რომ მიცენს მუშაობის უფლებას, საშუალება დაიწყონ იმუშაონ, დაგეხმარონ თქვენს ამ შე ყველანაირად რომ შრომას მიეჩვიონ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი რა მენტალობა ძალიან აი ამერიკურს ძალიან ჩამორჩება, რადგან იქ თუნდაც ბრიტანულ სადაც ცდილობენ რომ პატარობიდანვე დაიწყონ, თუნდაც თურქეთში სულ მუშაობენ, ხო, ყოფილიო და პატარები დარბიან რაღაცა საქმიან პენან ისეთი 17 18 19 წლისები სულ ეხმარებიან და ჩვენთან სუსენელებულია თითქოს აი ესე და ესე რამაზად დაწყობილა, თუმდაც ის მორჩება ამას სამსახურში დაიწყებს და კაი სამსახურში იქნებასო, შეიძლება ხვდებით და სპეციალობებსაც ვერ არჩევენ, იმიტომ რაღაც ზოგჯერ იმის გამო იწყებენ ჩაბარებას უნივერსიტეტში, რომ იმ ადგილას იყოს შანსი რომ მოხვედრილიყო. აი ესეთი წარმოიდგინე სასწაულია პროსა. ის საერთოდ იქნება ეზიზღება ის და რამდენად გახდება იქ მაგარი სპეციალობა, ან ფულს ხელფას როგორ აიღებს იმაში მაღალ ხელფას, ან როგორ იქნება მაგარი სპეციალობა. მე ამბობენ სამუშაოები არ მოხვდა, იმიტომ სახშია ორი დიპლომი, იმიტომ რომ არ მოწონდა ის არც ერთი სპეციალობა და იმიტომ ვერ მოხვდა იმ ადგილას. არ იყო იმის მოწოდება და ვერ შეძლო იქ, არ მოწონს ის და არ აქვს იმის გაკეთების სურვილი. დიდი მადლობა უბრალოდ შევას განი მიეცით საშუალება ისწავლოს კი უნივერსიტეტში თუ ეს ძალიან მოგწონს, მაგრამ პარალელურად იმუშაოს რომ მიხვდეს რომ აი თვითონ რა მოწონს, ყველაფერი ცადოს, მიეცით საშუალება რაც შეიძლება ბევრი ცადოს. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ და საქართველოს ძალიან მაგარი მომავალი აქვს, ისეთი მაგარი თაობა მოდის. დენა ჭკვიანები არიან რომ სუპერ შედეგებს მიაღწევენ თუ მიცემთ ბევრ შესაძლებლობას რომ თვითონ მოძებნოთ ის სპეციალობები, თუნდაც არ იყოს ისეთი პრესტიჟულად არ ითვლება. მაგრამ ძალიან დიდი სიამოვნე, ბედნიერი იმას რო აკეთებს და ვითარდება, ხო, ძალიან მაგარი. ეს ხო ყველაზე მთავარია თქვენი ბავშვის ბედნიერება, ხო? და ეს მიღწევები, ისიც მიაღწევს უკეთესად, იმიტომ რომ თავის სპეციალობაში აიყო ის რაც თვითონ მოწონდა და უფრო მეც მიაღწევს. დიდი მადლობა, კარგად ზრუნდებოდეთ.